წამოიხლეთ ჩემო გია და გაგეთ ჩვენი კარჩოგელი თავში. აგერ ჯემალ ბერძენიშვილი. მოგესალმებით, მოგესალმებით. ჯონი ჯავახიშვილი. როგორ ბრძანდებით? აი ხარეთ. მე როგორ ბრძანდებით პატრიცო? მე ვარ გადასარევა და თან რა მიხარია, იცით? აი ესე მომზადებულები რომ ხართ, ის რომ მაყურებელმა უნდა ისიამოვნოს, გაიხარეთ, სულ წარმატებულები იყავით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ. გაიხარეთ, აღარ გაგაჭირები. რა შეგვისრულებთ? Ну ხატავ ნათელ მოსილ წინაპრებს. დავიწყოთ. Ну ხატავ ნათელ მოსილ წინაპრებს. ვარდებ სოცნების სისფერ ბაღიდა. შენ მხოლოდ ერთი რამე ინატრე. დასხოვა დიდება მეტი არ გინდა. დასხოვა დიდება მეტი არ გინდა. სასე ყოვავილთა ფერი ნუ ეტრ ფიფუნჯით ლამაზ მიმოზეს თამარ დედოფლის ლერწამის ყელი ნუ ქსურს დახატო ძვირფასტილოზე ნუქსურს დახატო ძვირფასტილოზე ჰე ნუოთ ნავადაც ნუ აგაღელვე როდესაც ნაზიმ ზერით დატკბები გვიმრის ფოთლებში ჩუხჩუხაღელე და ნატურმორტი მწიფე ატმების და ნატურმორტი მწიფე ატმების ხოლოდ განგების იდუმალ ძალას ლამას თუჩების შეთხოვე ეგზო ისეთი ძალა შთაბეროს ყალა შენ შენი სახის დახატვა შეძლო შენ შენი სახის და ხატვა შესლო ჰეი